მიესალმები ჩვენს მაყურებელს, მე კვლავაც არქივში განვაგრძობ საინტერესო ამბების მოძიებას და თქვენთვის გაზიარებას. ამჯერად გადავწყვეტ შემოგთავაზოთ ფოტოები, რომლებიც მე-19 და მე-20 საუკუნის ქართული ფილმების გადასაღებ მოედანს ასახავს. წარმოგიდგენთ ფოტოებს, რომლებიც ჩვენთვის ყველასთვის ცნობილი ფილმების შესახებ, როგორიცაა ნატრის ხე, შერეკილები, ცისფერი მთები, უცნობ ისტორიებს მოგვიყვება. ასე რომ დღევანდელ რუბრიკას შეგვიძლიათ ამამად უწოდოთ ქართული კინო კადრს მიღმა. დავიწყოთ თენგიზ აბულაძის ყველა თაობისთვის აყვარელი ფილმით ნატრის ხე, რომელმაც თავის დროზე დიდი აღიარება მოუტანა როგორც რეჟისორს, ასევე მსახიობებს. თქვენ ახლა კადრში ხედავთ ლიკა ქავჟერაძის ერთ-ერთ ნაკლებად ცნობილ ფოტოს, რომელიც საქართველოს ეროვნულ არქივში გახლავთ დაცული და უნდა აღინიშნოს, რომ ფილმი განსაკუთრებულად დიდი ტრამპლინი სწორედ 16 წლის ლიკა ქავჟერაძისთვის აღმოჩნდა, რომელსაც ამ დროს არავინ იცნობდა და როგორც რეჟისორი იხსენებს, მარიტას როლზე იმ დროს 1500 გოგონა მივიდა კასტინგზე. თუმცა როდესაც დაინახეს ლიკა ქავჟერაძე, მიხვდნენ, რომ მისი ბავშვური სილამაზე ამაზე ყველაზე კარგად აღწერდა მარიტას ბუნებას. გადაღებები მოგეხსენებათ კახეთში მიმდინარეობდა და როგორც სოსო ჯაჭვიანი და ზაზა კოლელიშვილი იხსენებენ, ნახევარი სოფელი მარიტაზე იყო შეყვარებული. ამიტომაც გალახული ბიჭები სიაცკი ჰქონდათ, როგორც ამბობენ, მათი რისხვა 19-მა ბიჭმა დაიმსახურა. რაც შეეხება ფილმის კულმინაციურ ნაწილ სცენარის გადაღებას, როდესაც მარიტა ვირზე ზის, მიუხედავად სცენის ტრაგიზმისა, მისი გადაღების პროცესი საკმაოდ კომიკური ყოფილა, ცოტა წარმოუდგენელია, მაგრამ ასე ყოფილა. ასეცილს კი მარიტას და ვირის ურთიერთობა იწევდა. ლიკა ქავჟერაძეს ეშინოდა თურმე ვირების, ამიტომ არაერთი დუბლი სწორედ ამის გამო ჩაშლილა. გადაღებები წვიმაში მიმდინარეობდა ორი კვირის განმავლობაში და ლიკა ქავჟერაძე ძირითადად თურმე აი ამ გადაღების პროცესის დროს სიცხიანი იყო, რასაც ჩვენ ნამდვილად ვერ ვამჩნევთ. ფილმში ერთ-ერთი ყველაზე სახასიათო როლი დამეთაფობით ალბათ რომ სოფიკო ჭიაურელს ჰქონდა, შიოლაზე შეყვარებული ფუფალა, რომელიც სალაყბოზეთ ჩამოდგებოდა და ენამძლე თანასოფლელებთან ერთად განიხილავდა სოფლის ამბებს. არქივში სოფიკო ჭიაურელის ფოტოსაც მივაგენით, რომელზეც, როგორც ხედავთ, ფუფალა გადაღებისთვის ემზადება, მსახიობს უკეთებენ გრიმს. სხვათა შორის თენგიზ აბულაძის ტრილოგიის მესამე ფილმი იყო მონანიება. ფილმში ყველას კარგად გვახსოვს მოხუცი ქალბატონი, რომელიც ტაძრისკენ მიმავალ გზას ეძებს. სწორედ ეს როლი შესთავაზა რეჟისორმა სოფიკო ჭიაურელს, რადგან თვლიდა, რომ ეს პერსონაჟი დაბერებული ფუფალა იყო. თუმცა მსახიობისგან მან უარი მიიღო, რადგინდა სოფიკო, როდესაც არსებობს ვერიკო, უთხრა სოფიკო ჭიაურელმა და რეჟისორს დედასთან შუამდგომლობაში დაეხმარა. ასე გადაიღეს ვერიკო ანჯაფარიძე ფილმში მონანიება და შეიქმნა კიდეც ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი ეპიზოდი. ახლა კი შეგვიძლია გადავინაცვლოთ ფილმზე, რომლიდანაც ფრაზებს ყოველდღიურ ცხოვრებაში ვიყენებთ მეც პირადად. ეს ფილმია ცისფერი მთები, ანუ დაუჯერებელი ამბავი. გაიტანეთ გრენლანდია, ალბათ ყველას კარგად გახსოვთ. სწორედ ამ ნახატზე უნდა მოგიყვეთ ახლა, როგორც რეზო ჭეიშვილი იხსენებს და ყვება, თავდაპირველად ჩაფიქრებული ჰქონდათ, რომ ნახატი ივანე შიშკინის დათვები ყოფილიყო. მაგრამ ჩათვალეს, რომ მოსკოვი განაწყენდებოდა, რადგან მოგეხსენებათ, დათვი რუსეთთან ასოცირდებოდა და ფილმის დამტკიცებას ხელი შეეშლა. ამიტომ ელდარ შენგელაიამ როქვერ კენტის ნახატები მიუტანა ბუტაფორ ვოლკოვიჩს და სთხოვა მსგავსი პეიზაჟებით შეექმნა ნახატი. თუ დაკვირდებით კუთხეში, მაინც არის დატოვებული დათვები, თუმცა იმდენად მცირე ზომისა ეს დათვები, რომ პრობლემა აღარ შექმნილა თურმე მოგვიანებით. დასასრულისკენ მინდა მოვასწრო და შერეკილების ამბავიც მოგიყვეთ. სიყვარული რომ ვერტიკალურია და თან ბრუნავდი, ეს ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, თუმცა 1974 წელს, მაშინ როდესაც ფილმი გამოვიდა, ყველას ერთი კითხვა უტრიალებდა თავში და ეს კითხვა იყო ის, თუ როგორ აფრინდა ურემი, ეს ბუნებრივია იმ დროისთვის გამოუცნობი ამბავი იყო. ისტორია კი ასეთია. საში ასაფრენი აპარატის ესკიზი თავად რეზოგებრიაძეს დაუხატავს, რომელიც ცნობილ მხატვრებთან თეგინს და რევაზ მირზაშვილებთან მიუტანია, შემდეგ გარეგნულ მხარზე სწორედ მათ უზრუნიათ და მოგვიანებით ამ ყველაფერში ჩაერთნენ თურმე ავიაციისა და სამხედრო უწყების მახალშინოსნები და ურმის ნახაზები შექმნილა, შემდეგ სხვათაშორის მოსკოვის არქივშიც კი ინახებოდა ეს ნახაზები. საბოლოოდ ურმის იდეამ გაამართლა, წარმატებულად განხორციელდა და გადაღებები თელავის სამხედრო აეროდრომზე გაგრძელდა. ურემი ვერტფრენს მიექვს მიაბეს და ასე შეიქმნა კადრები, რომელსაც მაშინ ქართული კინოს ნოვაციაც კი უწოდეს. ნოვაცია ნამდვილად არ იქნება ახლა, მიმინდა ჩვენს არაჩვეულებრივ წამყვანებთან გადავინაცვლო. თუ ისინი უნდა გამოხვდეს ხო ამჟამად? ტრადიციული ვიქტორინა მაქვს მეგობრებო, თქვენთვის არ არის რთული და დარწმუნებული ვარ, არც ერთ გაგიჭერდება. თქვენ ახლა ჩვენს ეკრანზე ნახავთ ფილმებიდან კა
კადრებს და უნდა გამოიცნოთ რომელი ფილმებიდანაა ეს კადრები. პირველი მათგანი ხედავთ თქვენ უკვე, მე მგონი დიდი ცნობა. ხო, ეს რომ მეც მგონია რომ მარტივია, იცით, მეცადე რომ არ ყოფილიყო ძალიან რთული, მაგრამ გაითვალისწინე რა ჩვენი ინტელექტუალური შესაძლებლობა. ხადიას არის 100 ნეთას როლის შესრულება სესილია თაყაიშვილის მიერ ფილმში ფილმების სერიაში და და თოთო ყაჩახდა თო რა თქმა უნდა ეს არის შეგვიძლია მეორე კადრსაც შევხედოთ ნახოთ როგორ გამოიცნობთ ერთ-ერთი ძალიან ისეთი მხიარული და ყველასთვის საყვარელი ფილმი აბა აჰა აბა ჭრიჭინა ხო არ არის კი რა თქმა უნდა დადუ აბაშიძე და ლეილა აბაშიძე კი მე მგონი ძალიან მარტივი კითხვები მოგიფიქრეთ კიდევ ერთი შეგვიძლია ნახოთ აბა ეს არის ცხადია თოჯინები იცინია. ხო, ცხადია, რა თქმა უნდა. მე მაქვს იმედი, ასევე გავუმარტივდებათ პასუხის გაცემა. ჩვენს მაყურებლებს, იმიტომ რომ ახლა სოციალურ ქსელში გადავინაცვლებთ, ანუ ჩემი სტუდიიდან გასვლის შემდეგ სოციალურ ქსელში აიტვირთება ფოტო და ჩვენმა მაყურებელმა, სოციალურ ქსელის მომხმარებელმა უნდა გამოიცნოს ამჯერად ფოტო. აი გახლავთ ეს ფოტო, რომელიც მგონია რომ ასევე არაა რთული და უნდა გამოიცნოს ვინ არიან ამ ძალიან საინტერესო როლების შემსრულებელი მამაკაცები, მსახიობები. დანარჩენ ასე რომ განვაგრძოთ სოციალურ ქსელში ურთიერთობას. ასეთი იყო ჩემი დღევანდელი რუბრიკა. მაქვს იმედი რომ მოეწონა ჩვენს მაყურებელს. გემშვიდობებით.